საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა მედიის, არასამთავრობო სექტორისა და ყველა პირის თუ ორგანიზაციის, ვინც უცხოური ორგანიზაციების, გრანტიორია, ფინანსური, ანგარიშგების, გამჭვირვალობას, ისედაც ითვალისწინებს. კონკრეტულად ამ საკითხს არეგულირებს საგადასახადო კოდექსი, გრანტების შესახებ კანონი, ბუღალტრული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ კანონი და გამომდინარე სამართლებრივი აქტები, სადაც გაწერილია თუ რა ვალდებულება აკისრიათ გრანტიორებს. მაშინ როცა 20-მდე კანონი ან კანონქვემდებარე აქტია, რომელიც არასამთავრობო სექტორს და მათ ფინანსებს არეგულირებს, რატომ გახდა საჭირო მათთვის უცხოური გავლენის გამტარის დარქმევა და რატომ არ შევიდა ცვლილება ერთ-ერთში მეტი გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფად? ამ კითხვით მიმართა გუშინ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარემ ნინოქურდოვანიძემ, მამუკამ დინარაძეს. რა არის არგუმენტი და მთავრობის რეალური ინტერესი? დეტალებზე სასაუბროდ თავად ნინოქურდოვანიძე შემოგვიერთა სტუდიაში. დილმშვიდობისა მადლობა თქვენი დროისთვის. მთავარი კითხვაც ეს არის პრინციპში, რა არის არგუმენტი მთავრობის, როცა ამ კანონის ახლებური ფორმით შემოტანა გადაწყვეტს? დილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მთავარი არგუმენტი, რასაც ისინი მთელი დღის განმავლობაში გუშინ ამბობდნენ, არის ის, რომ თითქოს ეს კანონი არის გამჭვირვალობაზე. მაშინ, როდესაც ვერ პასუხობენ ჩვენ შეკითხვას, თუ ეს არის გამჭვირვალობაზე, მაშინ რატომ ხდება ორგანიზაციების ხელახალი რეგისტრაცია და მათი აღრიცხვა, როგორც უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარ ორგანიზაციებად? ეს არის იმ ორგანიზაციებზია საუბარი, რომლებიც დაფინანსებას იღებენ საქართველოს პარტნიორი ქვეყნებისაგან და ფონდებისაგან, რომელიც ევროპაში მოქმედებენ, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედებენ. ასეთი რეგულაციების შემოღება ემსახურება მხოლოდ იმ მიზანს, რომ ყველა კრიტიკულად განწყობილი ან კრიტიკული შეფასებების მქონე ორგანიზაცია თუ მედია საშუალება საბოლოოდ დაიხუროს და მათ არ მიეცეთ ქვეყანაში სხვადასხვა საკითხის გაშუქების თუ მასზე რეაგირების შესაძლებლობა. ამ კანონის მიღების შემთხვევაში ჩვენი მოქალაქეები დაზარალდებიან პირველ რიგში იმიტომ, რომ ეს კანონი არის სრულიად შეუთავსებელი საქართველოს კონსტიტუციასთან, იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუცია ცალსახად ამბობს 78 მუხლი, რომ ევროინტეგრაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი დებულება კონსტიტუციის და ყველა უწყება მათშორის პარლამენტმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ქვეყანა დაახლოვოს ევროკავშირთან. ეს კანონი აშორებს საქართველოს ევროკავშირთან და გეტყვით რატო აშორებს? იმიტომ რომ ანალოგიური კანონმდებლობა, რომელიც ჰქონდა უნგრეთს ევროკავშირში გაუქმებულია, ანუ ევროკავშირის სასამართლომ ეს კანონი გააუქმა, ხოლო ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, რომელმაც რუსეთის კანონმდებლობა შეაფასა, რომელიც არის საქართველოს კანონმდებლობის ანალოგი, დაადგინა ადამიანის უფლებებთან შეუსაბამობა ამ კანონის მოქმედების პირობებში და ესე იგი ევროპის სივრცეში ორი ყველაზე მნიშვნელოვანი სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, რომ ასეთი კანონმდებლობა შეუსაბამოა ადამიანის უფლებებთან და შეუსაბამოა ევროკავშირის სამართალთან. ჩვენ ამას გვეუბნება ყველა და მხოლოდ რუსეთს და მხოლოდ დუგინს მოსწონს ის, რაც დღეს საქართველოში ხდება. ეს კანონი არის ევროკავშირიდან დაშორების შესაძლებლობა. ამ შემთხვევაში ჩვენ დავშორდებით ევროკავშირს თუ ამას მივიღებთ და მისი მიღება დააზარალებს საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს. ეს არგუმენტი იყო, რომ მიზანი არის, რომ ერთ ბაზაში იყოს მთელი ეს ინფორმაცია მოქცეული. დღეს როგორ ხდება? მოდი კიდევ ერთხელ ზუსტად ავხსნათ და იყო თუ არა შესაძლებელი, ან რას ავსებთ ზოგადად, რა პერიოდულობით ავსებთ და რა ის მთავრობა მოკლედ დღეს ამ ფინანსების შესახებ? მთავრობას შეუძლია იცოდეს ყველაფერი და მათ იციან ყველაფერი, რომელიც ფინანსებს უკავშირდება და თუ არ იციან და თუ ეჭვი აქვთ, რომ ვიღაც სახელმწიფოს ინტერესების საზიანოდ მუშაობს, ამასთან დაკავშირებით არსებობს ასევე სისხლის სამართლის კოდექსი, სადაც არსებობს შესაბამისი მუხლები, რომლის საფუძველზეც მათ შეუძლიათ დაიწყონ გამოძიება და კონკრეტული პირები, რომლებიც სახელმწიფოს ინტერესების საზიანოდ მუშაობენ, გამოავლინონ. მაგრამ ჩვენ ასეთი გამოძიების შესახებ არაფერი გვსმენია, იმიტომ რომ არ ჩატარებულა, იმიტომ რომ ასეთი რამ არასამთავრობო ორგანიზაციების სფეროში არ ხდება. თუ ხდება, ეს უნდა გამოიძიოს შესაბამისმა უწყებამ. ამისთვის არ არის საჭირო ახალი კანონის დაწერა, უფრო მკაცრი რეგულაციები, ისედაც არსებობს უკვე დღეს. ამ კანონის მთავარი მიზანი, როგორც უკვე ვთქვი, არის ის, რომ შექმნა სპეციალური ბაზა, ან რომ წარმოვიდგინოთ, დღეს ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია არის ისედაც რეგისტრირებული, მეწარმეთა რეესტრში არსებობს შესაბამისი ბაზა და ეს მონაცემები ყველასთვის ხელმისაწვდომია. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩაწეროს ორგანიზაცია
ორგანიზაციის სახელი და წაიკითხოს ამ ორგანიზაციის წესდება და ნახოს იქ რა მიზნები აქვს ორგანიზაციას, რისი შესრულების მიზნითაც ის საქმიანობს. ასევე ნებისმიერ ორგანიზაციას, მათ შორის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, აქვს თავისი ვებგვერდი, უმრავლესობას ორგანიზაციებისას აქვს ვებგვერდი, სადაც დეტალურად ხდება გამოქვეყნება ფინანსური ანგარიშგების ყოველთვის იდება და ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას თანამდივლებით უთხრადათ მოქალაქეებს შეუძლიათ თვითონ გადაამოწმონ. ჩვენ ყოველ წელს ვაქვეყნებთ ანგარიშს, სადაც წერია როგორც შინაარსობრივად რაზე იმუშავა ორგანიზაციამ, ანუ ის ფული, რომელიც ჩვენ მივიღეთ დონორების მხრიდან, რაში დაიხარჯა, ასევე როგორ დაიხარჯა, ანუ როგორ გადანაწილდა, რომელი წყაროებიდან მივიღეთ, ვის რაზე განაწილდა, ხელფასებზე რა წილი წავიდა, რა წილი წავიდა ღონისძიებებზე და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია საჯაროა და ამის ნახვა, მათ შორის პარლამენტის წევრებსაც, ვინც ამ კანონპროექტს აინიცირებს, თავისუფლად შეუძლია. თუმცა ამას რო თავი დავანებოთ, არსებობს სახელმწიფო ინსტიტუტები, სადაც ფინანსური ანგარიშგების ვალდებულება არასამთავრობო ორგანიზაციებს ისედაც გვაქვს და ჩვენ ამ ინფორმაციას პერიოდულად წარვადგენთ, იმ პერიოდულობით, რაც ეს კანონმდებლობით არის დაწერილი. ყოველთვიურად დეკლარაციების წარდგენა ხდება, სადაც ინფორმაცია არის ფინანსებთან დაკავშირებით, თუ თვლიან, რომ ეს არ არის საკმარისი და მათ ჭირდებათ დამატებით კიდევ სხვა რაღაც, ანუ ის, რასაც ჩვენ ისედაც ვებგვერდზე ვაქვეყნებთ, ეს ძალიან მარტივად შეიძლებოდა გაეკეთებინათ. ამ კანონში ჩაეწერათ, რომ ერთი დამატებითი ვალდებულება კიდევ, რომ ის, რაც ისედაც საჯაროა და ჩვენ არაფერს არ ვბალავთ, ეს ინფორმაცია ყოფილიყო დამატებით კიდევ წარდგენილი, ამ დეკლარაციებში ყოფილიყო კიდევ რაღაც ერთი პუნქტი, სადაც ამ მონაცემებსაც ჩავწერდით. ამაზე არავინ არ არის წინააღმდეგი ამის ჩაწერაზე. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაცია ამის წინააღმდეგი არც იქნება და არ არის და ასეთ ვალდებულებას, რა თქმა უნდა, შევასრულებდით, იმიტომ რომ ამას ისედაც ვასრულებთ. მაგრამ ამ კანონის მთავარი მიზანი და არსი მდგომარეობს იმაში, რომ ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენ მეგობარი ქვეყნებისაგან იღებენ დაფინანსებას, იმიტომ რომ საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაცია ვერ ფუნქციონირებს საერთაშორისო დაფინანსებების გარეშე, იმიტომ რომ საქართველოში არ არსებობს ისეთი ბიზნესები, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციებს დააფინანსებენ, ან არ არსებობს ხალხისგან შემოწირულობების ისეთი კულტურა, რომ ამით არასამთავრობო ორგანიზაციებს საქმიანობის გაგრძელება შეეძლოთ. და რა თქმა უნდა, მათ იციან, რომ ეს შეეხება ყველა ორგანიზაციას, იმიტომ რომ ყველა, ვინც აქტიურად მუშაობს დღეს არასამთავრობო სფეროში, ყველა იღებს დაფინანსებას 20%-ზე მეტი დაფინანსებისა, მათი მთლიანი ბიუჯეტის მოდის ამ წყაროებიდან. ამიტომ ყველას ეხება ეს ვალდებულება და ეს ეხება თითოეულ მოქალაქეს, იმიტომ რომ ჩვენ თუ შევწყვეთ საქმიანობას, ამით რა თქმა უნდა ზარალდებიან საქართველოს მოსახლეობა. ხო, აი ეს კარგად არის მის მოსახლეობას, რატომ ზარალდება თავად და კიდევ ერთხელ თუ შეიძლება რომ საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაცია დღეს არსებობს დაახლოებით 35,000 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც არის რეგისტრირებული. აქედან აქტიური შეიძლება უფრო ნაკლებია, მაგრამ ვინც აქტიურია და მუშაობს, მათი პროექტები რაზე არის მიმართული, ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ეს არის მიმართული ადამიანის უფლებების დაცვისკენ, ეს არის მიმართული ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებისკენ, ეს არის მიმართული სოფლის მეურნეობის პროგრამების განსახორციელებლად, ეს არის სოციალური პროგრამების განსახორციელებლად. დღეისთვის რომ არსებობს ბევრი უფასო სამართლებრივი სერვისი, ეს ისე კი არ არის უფასო, ანუ ეს არის უფასო, იმიტომ რომ ამას აფინანსებენ დონორი ორგანიზაციები, მათ შორის სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული იურიდიული დახმარება სამსახურიც კი იღებს დაფინანსებას დონორი ორგანიზაციებისაგან. ანუ რატომ უნდა დაერქვას მაგალითად ჩვენს საქმიანობას, ასეთ საქმიანობას, ანალოგიურ საქმიანობას უცხო ქვეყნის ინტერესების გატარება და სახელმწიფოს მიერ სახელმწიფო იურიდიული დახმარების სამსახური, რომელიც ანალოგიურად იგივე წყაროსგან იღებს იმავე საქმეში დაფინანსებას, მას არ ეწოდოს ეს სახელი. ხო, ეს ხო არ არის ლოგიკური. ამის მიზანი როგორც ჩანს და ეს დასტურდება, ან კანონი ჩვენ მარტო იმით არ უნდა შეაფასოთ რა წერია, რა შედეგებს გამოიტანს ეს, რა შედეგებს მოიტანს ეს, არის მნიშვნელოვანი. ეს მოიტანს ძალიან ძიმე შედეგებს, ჩვენ ევროკავშირის წევრი ქვეყანა ვერ გავხდებით უახლოეს პერიოდში, თუ ეს კანონი ძალაში შევა და იმოქმედებს და ჩვენი მოსახლეობა დაკარგავს ძალიან ბევრ იმ სერვის თუ მომსახურებას, რომელსაც დღეს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია არის გუშინდელი აქციის შემდეგ სექტორის. დღეს ვიცით, რომ 12 საათზე ჩანიშნულია სხდომა პარლამენტში, რა იქნება გაგრძელება? რა იქნება ჩვენი მოქალაქეების გეგმა, ეს დამოკიდებულია, როგორი იქნება გეგმა ქართული ოცნების. ისინი როგორც ჩანს დღეს პლენარულ სხდომაზე გეგმავენ, რომ ეს კანონპროექტი პირველი მოსმენით უკვე პლენარულ სხდომაზეც მიიღონ. დაანონსებულია მოქალაქეების აქცია, როგორც 12 საათზე პარლამენტის უკან, ასევე 7 საათზე პარლამენტის წინ
ჩვენი მხრივ გამოვხატავთ პროტესტს, ჩვენს უერთდებით ამ აქციებს და გამოვხატავთ პროტესტს რუსული კანონის წინააღმდეგ, რომელიც საქართველოს ევროკავშირისაგან აშორებს. მადლობა ნონა, წარმატებები. ნონა ქურდოვანიძე საიას თავმჯდომარე პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს.